საღამო მშვიდობისა, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციული დროით თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. დღევანდელი ეთერი გულის იშემიურ დაავადებებს, ინტერვენციულ კარდიოლოგიასა და კარდიოქირურგიას ეთმობა. გადაცემის და თქვენს შეკითხვებს ჯანმრთელობის ცენტრ მედინას კარდიოინტერვენციონისტი დიმიტრი მარგველაშვილი უპასუხებს. საღამო მშვიდობისა, ბატონ დიმიტრი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ბატონ დიმიტრი, იშემიურ დაავადებებზე საუბრით დავიწყე პირველ რიგში და ყველაზე ხშირად გვესმის აი ეს პათოლოგიები, გულის დაავადებები, რაღაც აი იშემიასთან ასოცირდება. რამდენად მრავალფეროვანია იშემიური დაავადებები, რას გულისხმობს? თუ პათოგენეზი იშემიური დაავადებისა არის, რომ წარმოვიდგინოთ მოხმარებული ჟანგბადსა და მიწოდებული ჟანგბადს შორის, ასე ვთქვათ, დისბალანსი. ანუ ეს ხდება მაშინ, როდესაც გვირგვინოვან არტერიებში არის გარკვეული პრობლემები, როდესაც მოთხოვნა ის, რაც ჭირდება მიოკარდიოციტებს, ანუ გულის კუნძს, არ აქვს საშუალება სიზაროს ის რაოდენობა სისხლი გაატაროს და შესაბამისად ასეთ დროს ხდება, ასე ვთქვათ, პაციენტებში გარკვეული სიმპტომატიკის ასევე გამოჩენა, როგორიც არის მაგალითად ტკივილი, ადვილად დაღლა, ქოშინი. ტკივილი გულის არეში. თუმცა ტკივილზე ყოველთვის არ არის ტიპიური ლოკალიზაციის ტკივილი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ მოსახლეობა მიცოდეს, იმიტომ რომ ძალიან ადვილი გამოსაცნობია იმ პაციენტებში, რომლებიც აღნიშნავენ მკერდიზვლის უკან ტკივილს. მაგრამ ჩვენ არაერთხელ შევხედრია პაციენტები, რომლებიც იძახიან მაგალითად ეპიგასტრიუმის არეში ტკივილს, ზოგი იძახის ყბის ქვედაყბის ტკივილს. აი ესეთი სიმპტომატიკა უფრო აი ესეთი საშიშია იმით, რომ პაციენტს შეცდომაში შეიძლება შევიდეს პაციენტი და ეგონოს სხვა პრობლემა და ამ დროს იყოს ეს გულის პრობლემები. კი ბატონო, თუმცა ყოველთვის ინტერვენციულ კარდიოლოგიამდე თუ კარდიოქირურგიამდე შეიძლება არ მივიდეს მდგომარეობა, ხო? აი რა შემთხვევაში მიდის პაციენტი ამ უკიდურეს ფორმამდე? ეს არის ის, რომ არ ვაქცევთ ყურადღებას ამ ჩივილებს, მივდივართ არასწორი მიმართულებით სპეციალისტებთან. როდის დგებით აი ამ ქირურგიული ჩარევის საჭიროება? ზოგადად თუ გავშლით ამ თემას ცოტა და შევხედათ იმ კუთხით, რომ ამ გულის იშემიურ დაავადებას აქვს 4 ფორმა, წარმოვიდგინოთ 4 ფორმა. ეს არის პირველი, როდესაც არის სტაბილური სტენოკარდია. ეს ფორმა არის დამახასიათებელი იმ პაციენტებს, რომელსაც ნელა თანდათანობით ეწყება ეს ამ სიმპტომატიკის გამოვლინება. ძირითადად უჩივიან ტკივილებს ფიზიკური დატვირთვის დროს, ემოციური, ასე ვთქვათ, ფაქტორებს, ზემოქმედების დროს. თუმცა როგორც კი მოსვენებით მდგომარეობაში გადადიან, ასეთ პაციენტებს ეს სიმპტომატიკა ეხსნებათ. დამახასიათებელია ისიც, რომ ტკივილის ხანგრძლივობა რამდენიმე წამი ან თუნდაც რამდენიმე წუთი შეიძლება გაგრძელდეს, მეტი არა. ასეთი პაციენტები თუ დროულად მიმართავენ ექიმებს, დროულად იქნება ამის დიაგნოსტიკება და შესაბამისად პირველ რიგში რა თქმა უნდა იწყება მედიკამენტოზური მკურნალობა. კორონაროგრაფიამდე არსებობს გარკვეული გამოკვლევები, პირველ რიგში ეს არის ეხოსკოპიური კვლევა, კარდიოგრამა, დატვირთვის ტესტი და ამ შემთხვევაში ხდება გარკვეული მონახაზი, ასე ვთქვათ, ექიმის და პაციენტის, ასე ვთქვათ, რომ რასთან აგვაქვს საქმე და რა მიმართულებით შეიძლება წავიდეს აღნიშნული პაციენტის მკურნალობა. მეორე ფორმა ეს არის არასტაბილური სტენოკარდია. არასტაბილური სტენოკარდია უფრო მძიმე ფორმაა, ვიდრე სტაბილური სტენოკარდია. არასტაბილური სტენოკარდია შეიძლება სულაც არ იყოს კავშირში დატვირთვასთან, როგორც წესი ტკივილი უფრო ძლიერია და ეს არის, ასე ვთქვათ, ხალხშია გავრცელებული ასე ინფარქტის წინა მდგომარეობა. დიახ. ეს არის ზუსტად ის, როდესაც პაციენტს მეტი ყურადღება ჭირდება და სწორედ ძალიან აუცილებლად ითვლება ამ დროს, რომ პაციენტმა აი ეს პერიოდი როგორმე ყურადღების მიღმა არ დატოვოს. უკეთესია რა თქმა უნდა მანამდე მიმართოს, მაგრამ თუ ესეთი პერიოდი დადგა, რომ მას ეწყება ტკივილები, შესაბამისად აუცილებელია რომ მიმართოს ექიმს. რაღაცა რისკების შეფასება შესაძლებელია, განსაზღვრა, რომ დავუშვათ შევიკავო თავი ზედმეტი დატვირთვისგან, წინათ შემთხვევაში მექნება გარკვეული შეტევები ან რაღაცა პრეპარატი ვიქონიო და აი უცებ რომ ვთქვათ ინფარქტის განვითარება ავირიდო თავიდან. დიახ, შესაძლებელია. არსებობს გარკვეული ჯგუფის პრეპარატები, რომლითაც შეიძლება ხელშეწყობა იმისა, რომ პაციენტი დავუშვათ ეს ტკივილის კუპირება მოხდეს, უფრო მეტი ფიზიკური, ასე ვთქვათ, დატვირთვა შეძლოს, მარტივად რო წარმოვიდგინოთ თუ ამ პათოგენეზი ამ დაავადების არის მიწოდებულსა და მოხმარებულ ჟანგბადის, ასე ვთქვათ, დისბალანსი, არსებობს მედიკამენტები, რომელსაც შეუძლია რომ მოხმარებული ჟანგბადზე ასე მოთხოვნა შეამციროს თვითონ. ასეთი ჯგუფის პრეპარატები არსებობს და არსებობს კიდევ პრეპარატები, რომელსაც შეუძლია, ასე ვთქვათ, სიზარგვის გამაფართოებელი, ასე ვთქვათ, უნარი გააჩნიათ.
თუმცა მინდა ასე ვთქვათ ხაზი გაუსვა იმას, რომ როდესაც პაციენტს ეს სიმპტომატიკა უკვე აქვს, ეს ყველაფერი არის დროებითი მედიკამენტებით ამას დიდხანს ასე ვთქვათ ვერ ექნება შედეგი, თუ არ იქნება გამოკვლეული და არ ჩატარდება კორონაროგრაფია. შესაბამისად ყველის მეთოდებზე ჩვენ აუცილებლად ვსაუბრობთ ბატონ დიმიტრი. უბრალოდ არ მინდა ისე გაიგოს მოსახლეობამ, რომ მედიკამენტს მიიღებს და ამით შეიძლება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რომ გადადოს ეს ზოგადად იშემიური დაავადებები ქრონიკული დაავადებათა ჯგუფს განეკუთვნება, მეგონი ეს თუ არ ვსაუბრობთ წვავეზე. ბატონ დიმიტრი, გამომწვევებზეც რომ ვისაუბროთ, ვიდრე დავუშვათ აი ამ ინფარქტების ვახსენეთ და მოკლედ ამ ინფარქტების მართვაზე მინდა გკითხოთ, რა ხდება ზოგადად გამომწვევი იშემიური დაავადებების, რაც არ ვაქცევთ ყურადღებას თავის დროზე, რაც შემდეგ ესე გვირთულებს ხოლმე ჯანმრთელობის მდგომარეობას. ძირითადად იშემიური დაავადებებს ეძახიან 21 საუკუნის ასე ვთქვათ დაავადებებს. ანუ ცივილიზაცია რაც უფრო ვითარდება, ადამიანებს გვიწევს ნაკლებად ფიზიკური აქტივობა. გადავადგილებით ავტომობილებით, ნაკლებ ენერგიას ვხარჯავთ ფიზიკურ. კი, და გაახალგაზრდავებულიც არის პრინციპში ეს. სამწუხაროდ მასია, კი ბატონო. რა თქმა უნდა, საკვებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ცხოველური ცხიმები, რა თქმა უნდა, გარკვეული ასაკის შემდგომ პერიოდში ხდება საკმაოდ რისკის შემცველი, რომ ეს დაავადება, ასე ვთქვათ, ამ დაავადებამ იჩინოს თავი, ანუ პაციენტში და, რა თქმა უნდა, მავნეჩვევები, ეს წეველობა იქნება, ალკოჰოლის მიღება იქნება, ადინამიური ცხოვრება უფრო. თრობის სხვა საშუალებები ალბათ კი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით ეს თქვენი ხსენებული ბოლო, ასე ვთქვათ, გამომწვევი, ეს ხდება სამწუხაროდ ახალგაზრდებში. ძალიან ხშირია. როდესაც სიზარღვე, ანუ 20 წლის, 24 წლის პაციენტიც ყოლია ჩვენ, როდესაც პაციენტი სიზარღვე ათეროსკლეროზად დაზიანებული არ არის, მაგრამ სამწუხაროდ ინფარქტით გვინახავს საავადმყოფოში. სწორედ ეს მიზეზებია, რომ შეიძლება არ იყოს დაზიანებული სიზარღვე, მაგრამ სამაგეროდ იყოს თრომბოზი ან სპაზმი. შესაბამისად, ეს აქაც პირდაპირ პროპორციულია სიცოცხლის რა თქმა უნდა, დიახ, რისკების ყველაზე ხშირი გამოვლინება თქვენ ახსენეთ ინფარქტი, მიოკარდიუმის ინფარქტები იშემიურ დაავადებებს ახლავს თან, როდის ვითარდება, როდის ხდება ხოლმე ინფარქტის განვითარების რისკის წინაშე, როდის დგება პაციენტი. ჩვენ მოკლედ ორი ფორმა ვთქვით და სწორედ სტენოკარდიები როგორც ვთქვით და სწორედ ახლა მივედით იმ საკითხზე, რაც არის ყველაზე ასე ვთქვათ მძიმე ფორმა გულის იშემიურ დაავადებებში, ეს არის მიოკარდიუმის წავა ინფარქტი. როდესაც ხდება სისხლის მიმოქცევის შეწყვეტა, აღნიშნული გარკვეული უბნისა და შესაბამისად ხდება კვდომა მიოკარდიოციტებისა. ეს არის ასე ვთქვათ საშიში პირველ რიგში, რაც ყველაზე სარისკო, ეს არის სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა ხდება, ან მეორე საკითხია, თუ დროულად არ მოხდა რეკანალიზება და აღნიშნული სიზარღვე და მკურნალობა შესაბამისი, შეიძლება პაციენტი ინვალიდი დარჩეს. ანუ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არა მარტო იმაშია საშიში ინფარქტი, რომ დაუშვათ ადამიანის სიცოცხლეს იმსხვერპლავს. მეორე საკითხი არანაკლებ მნიშვნელოვანია ისიც, რომ პაციენტის შრომის უნარიანი ნაკლებად ხდება. ანუ ნაკლებად ფიზიკური დატვირთვა შეუძლია. გინახავთ ალბათ ადამიანები, რომლებიც ახალგაზრდა ასაკით, მაგრამ რამდენიმე სართულს ვერ ადის კიბეზე და გეუბნებათ, რომ ხოშინებს და ძალა, ასე ვთქვათ, ესეთი პრობლემები უჩნდება შემდგომ. და მეოთხე, ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ, ამაზე უარესი ფორმა, ეს არის მსოფლიოსთვის ყველაზე ასე ვთქვათ, დიდ გამოწვევად შევა მაინც, ეს არის უეცარი კარდიალური სიკვდილები. ეს სამწუხაროდ ჩვენთანაც და სხვა უცხოურ ბევრად განვითარებულ ქვეყნებშიც ეს აქტუალური და პრობლემურ საკითხს წარმოადგენს. ბატონო, ვიდრე დავუშვათ, აი რა შეიძლება იყოს პირველადი დახმარება, როდესაც რაღაცა შეტევა წება ადამიანს და ასე შემდეგ, აუცილებლად გავარცოთ, მაგრამ მინდა გითხოთ, ხშირად ადამიანები, ვისაც აქვს ხოლმე ის გულთან დაკავშირებული ჩივილები და ასე შემდეგ, თვითნებურად, ესე ვთქვათ, პრევენციისთვის, თავიანთ გადაწყვეტილების საფუძველზე იღებენ ხოლმე პერიოდულად კარდიომაგნიუმს თუ სწორად დიახ მაგნიტს. რამდენად რეკომენდებულია მიზანშეწონილი, ანუ სპეციალისტების შეფასებით და ესე დაუკითხავად, აიღო და მიიღო პრევენციისთვის იგივე ასპირინი ან ასპირინთან ერთად. არის ხოლმე, რომ აი ამას ვიღებ, იმიტომ რომ ხშირად მაქვს ჩივილები და არ მომივიდეს ინფარქტი, ხო? ზოგადად, როდესაც წამალი საჭიროების და მიზნობრივად არის დანიშნული, ის მართლაც წამალია. მაგრამ თუ წამალი არ არის, ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად სწორად დანიშნული, რაც არ გინდა წამალი იყოს, მოგეხსენებათ, ის წამალი აღარ ხდება, შეიძლება საწამლავიც იყოს. ამ კონკრეტულ პრეპარატზე შემიძლიათ ერთი რამ გითხრათ, რომ ახლა თუ პაციენტს ნამდვილად აქვს დადგენილი, ეს აუცილებელი არის, რომ მიიღოს.
მაგრამ თუმცა თუ პაციენტს არის კუჭისყლოვანი დაავადება აქვს ან დაუშვათ მსგავსი სხვა პრობლემები. უკვე ჩვენებებიც უნდა იყოს გათვალისწინებული. ეს აუცილებლად გაართულებს და მეტწილად რაღაცა პრობლემებს სხვა მხრივ შეუქმნის პაციენტს. ამიტომ ჯობია რომ მაინც წამალი მიიღოს პაციენტმა მიზნობრივად და ექიმის დანიშნულებით. ჩემი რჩევა იქნება. კი ბატონო, და ინფარქტები, აი ხშირად გვსმენია, რომ დამთავრებულა რაღაცა შეტევები, რაღაცა ფატალურად, გარდაცვალებით და ასე შემდეგ. და მე ვისმენთ, რომ აი თავის დროზე რომ მიემართა ექიმისთვის, აი დიდხანს ტკიოდა ეს გულმკერდის არე და არ მივიდა, დააგვიანა და ასე შემდეგ. რა სიმპტომებს უნდა მიაქციონ ყურადღება და რა შეიძლება იყოს პირველადი დახმარება, ვიდრე ვთქვათ სამედიცინო დაწესებულებამდე თუ სპეციალისტამდე მივიყვანთ პაციენტს. დიახ, ასე ვთქვათ, ცუდი ვერაგი დაავადებების დასამარცხებლად ჩვენ გვჭირდება არა მარტო ექიმის კვალიფიცირება, ანუ შესაბამისი ან დაუშვათ შესაბამისი ტექნოლოგია, არამედ პაციენტების ინფორმირებულება, რომელიც დროზე მოვა და ასე ვთქვათ, დროულად იქნება ნანახი რა პრობლემასთან გვაქვს საქმე. სწორედ ის შემთხვევები, როდესაც პაციენტი დაუშვათ ფიზიკურ დატვირთვაზე ამჩნევს პირველ სიმპტომატიკას, რომ მას რაღაცა არ მოსწონს. პაციენტი ზოგადად ასე აღწერს, რომ აიცი რა ექიმო, ბოლო პერიოდში ვამჩნევ, რომ რაღაცა ადრე ვიღლები, ან რაღაცა სიარულის დროს მეწყება ის ტკივილი, რომელიც აქამდე არ მქონია. ასეთი პაციენტზე ჩატარებული კვლევებით, ანუ შედეგი არის ძალიან კარგი. თუ დაუშვათ პაციენტი ხდება უკვე ინფარქტის სტადიაში, ანუ ინფარქტით მოყავთ საავადმყოფოში, ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს დროის ფაქტორს. გასული მეტი დრო ნიშნავს მეტი, ასე ვთქვათ, მოცულობის მიოკარდის სიკვდილს. ანუ შესაბამისად, რეაბილიტაცია და შედეგიც ამაზეა დამოკიდებული. თუ დროულად არის მოსული, მაგალითად, არაუგვიანეს 3 საათში, შედეგი ქირურგიაც მე მგონი დაგვიანებულია, ხო? დაგვიანებული ვიზიტების დროს გამოსავალი არც ეს არის. კუჭის ტკივილი, როცა სინამდვილეში გულის პრობლემა გვაწუხებს და ეგ ძალიან ბევრს საუბრობენ, ბოლო პერიოდში იყო რაღაც შემთხვევები გარდაცვალების და ასე შემდეგ, ხო? როგორ შეიძლება გავმიჯნოთ და ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ კუჭის შეტევითი ტკივილებიც, აი მივიტანოთ ეჭვი, რომ აი გულთან არის შეიძლება იყოს დაკავშირებული. როგორი რა იცით, ასეთი ასე ვთქვათ, ატიპიური ლოკალიზაციის ტკივილები, რომელიც ახლა წეგან ცოტა ხნის წინაც ვახსენეთ ჩვენ, რომ ძალიან მარტივად ხვდებიან, თუ ეს ეხება გულმკერდის, ასე ვთქვათ, მიდამოს ტკივილი. ნუ პირველ რიგში ეჭვობენ, ეს არის ხო არ არის გული. მაგრამ გეთახმებით, არის ლოკალიზაცია, სადაც პირველ რიგში არ ფიქრობენ გულზე და შეიძლება იფიქრონ სხვადასხვა ორგანოებზე. მათ შორის, რა თქმა უნდა, კუჭზე. ასეთი ლოკალიზაცია არ გულისხმობს სამედიცინო დაწესებულებებს, იმდენად რამდენადაც თვითონ პაციენტებს რომ მქონია შემთხვევა, ხა აი სანაცნობოში რომ აი ბებიას ამ ვიღაცას კუჭი და აი მალოქსის სიროპები და რაღაცა კუჭის ტკივილგამაყუჩებლები და ამ დროს იყოს გული, ხო? ნუ შემიძლია რჩევის სახით, ანუ სახლის პირობებში ვთქვათ, ასეთი რჩევა მივცეთ პაციენტებს, რომ ძალიან გულდასმით დააკვირდნენ ეს აღნიშნული ტკივილი რა დროს ეწყებათ. ეს არის ჭამა, ჭამის მერე, თუ ეს არის ფიზიკური დატვირთვა. ანუ ასე შეგვიძლია რომ რაღაცა ორიენტირება. თუ ფიზიკური დატვირთვაა, მაშინ გულის. მაშინ ეს კუჭი არ იქნება და დიდი ვარაუდით ეს არის გული. კი ბატონო, თქვენ კორონაროგრაფია ახსენეთ და ზოგადად სადიაგნოსტიკო საშუალებები ძალიან მრავალფეროვანია, ალბათ იშემიური დაავადებების დასადგენად, მათ შორის ინფარქტების დროს. რენტგენის ხმებით გულის მუშაობის შემოწმება პრინციპში რას გულისხმობს აი მაყურებლისთვის უფრო რომ განმარტოთ კორონაროგრაფია, რამდენად ეფექტური სადიაგნოსტიკო საშუალებაა და ყოველთვის იძლევა თუ არა სრულ სურათს, იმ სურათს ისი მიღებად სპეციალისტებს, ინტერვენციონისტებს გსურთ. ეს კვლევა არის კვლევა, რომელიც ოქროს სტანდარტად ითვლება მსოფლიოში და ვერც ერთმა სხვა კვლევამ ვერ ჩაანაცვლა ჯერჯერობით. ანუ დიაგნოზისა და მკურნალობის, ასე ვთქვათ, წარმატებულობაში ვერ ჩაანაცვლა ჯერჯერობით ვერც ერთმა კვლევამ. ამ კვლევის დროს ხდება კორონაროგრაფიაზე, ხდება ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, არის თუ არა პაციენტში გვირგვინოვანი არტერიების, ანუ კორონარების დაავადება და თუ არის რა ლოკალიზაცია, სად არის ეს პრობლემა, ან რითი შეიძლება ასეთი პაციენტების მკურნალობა, რა მეთოდი შეიძლება გამოვიყენოთ. არის შემთხვევები, როდესაც სტენოკარდიული ჩივილები არის, ჩივილებს ტიპი ურწყება პაციენტი, მაგრამ გვინახია, რომ კორონარების სუფთაა. ასეთმა პაციენტმა, ანუ ასე ვთქვათ, მკურნალობის მეთოდიც ითვლება. ანუ ჩვენ არა ვართ მაინც და მაინც ორიენტირებული, რომ კორონაროგრაფია რაღაც ჩატარდება აუცილებლად ან დაისტენტება პაციენტი, ან დაუშვათ ოპერაცია გაუკეთდება. ეს არის სადიაგნოსტიკო მეთოდი, როდესაც საზღვრავთ რა შეიძლება გაუკეთეს პაციენტს.
და ყოველთვის უტყუარია თუ დამატებით კვლევებს შეიძლება დადგეს საჭირო. დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ეს არის უტყუარი კვლევა და ოქროს სტანდარტი კიდევ მეორე. თუმცა შესაძლოა იყოს რაღაც გართულებები, ეს ალბათ უფრო ინდივიდუალური შეფასებისაგანია. რა განაპირობებს ამ გართულებებს და რა ტიპის გართულებებმა შეიძლება კორონაროგრაფიისას იჩინოს? მოგეხსენებათ, ყველა სამედიცინო ჩარევას გარკვეული რისკ ფაქტორები ახლავს, იმიტომ რომ ეს არის ჩარევა და შესაბამისად გარკვეული, ასე ვთქვათ, შეიძლება გარკვეული პრობლემები თან კონდეს საქმე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან მინიმალურია ესეთი შემთხვევები. ეს დამოკიდებული, რა თქმა უნდა, გართულებები დამოკიდებული შეიძლება იყოს ისე როგორც ექიმის გამოცდილებაზე, ისე როგორც ტექნიკურ საშუალებებზე, რითიც ხდება ამ კვლევის ჩატარება აპარატურაზე და ასევე შეიძლება იყოს თვითონ პაციენტი. არის პაციენტი, რომელსაც ახლა მთლად ისე მარტივად ასე ვთქვათ, ვერ გაუკეთებ, არის პაციენტები, რომლებსაც ალერგიული რეაქციები აქვს და ამ დროს ვიცით რომ აუცილებლად ჭირდება. არის პაციენტები, რომლებსაც დაუშვათ იგივე თირკმლის პრობლემა. რა არის ამ დროს გამოსავალი ბატონ დიმიტრი? ალერგიულია პაციენტი ან რაღაცა აქვს თირკმლის გართულებები? სხვათა შორის გვაქვს შემთხვევები, არც თუ ისე ნაკლები, როდესაც პაციენტს აუცილებლად ჭირდება ყველანაირი კორონაროგრაფია. კი ბატონო, არის, მაგრამ ამავდროულად ვიცით რომ პაციენტი არის ალერგიული. აუცილებლად ვაკეთებ წინასწარ სინჯს, კონტრასტზე. კონტრასტი ის საშუალება, რომლის საშუალებითაც ხდება, ანუ ამ რენტგენის სხივებზე აღქმა ხდება აღნიშნული სიზარღვების. სინჯს ვაკეთებ და აუცილებლად წინასწარი, ასე ვთქვათ, ვამზადებთ მედიკამენტებით, რომ ნაკლებად, ასე ვთქვათ, გამომჟღავნდეს პაციენტში ალერგიული რეაქცია. თუ დრო გადამწყვეტია, აი ამ დროს რაღაცა შეტევით არის პაციენტი მოსული დაუშვათ და აი ამ დროს ოპერატიულობის თვალსაზრისით რამდენად ეფექტურია. როგორც წესი, თუ დრო გადამწყვეტია, თქვენ ალბათ გულისხმობთ, როდესაც პაციენტი შემოდის, კი, როდესაც აი სინჯებს იღებთ, არის თუ არა ალერგიული ან რა უკუშედეგი შეიძლება შეფასების. ეს არის ძირითადად ლაპარაკი დიაგნოსტიკისთვის, როცა პაციენტი გეგმიურად მოდის, მოგეხსენებათ. თუ პაციენტი მოდის ინფარქტით, ეს ხდება, ანუ ყველა წუთი არის ძალიან ღირებული და შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი ჩატარდეს ძალიან ხანმოკლე პერიოდში. რომ რაც უფრო მალე მოხდება რევასკულარიზაცია, რეკანალიზაცია სიზარღვისა, შესაბამისად შედეგიც უკეთესია. აქედან გამომდინარე, პაციენტი მეთვალყურეობის ქვეშ და მედიკამენტოზურ მკურნალობას აგრძელებს კორონაროგრაფია და სტენტირების შემდგომ, მაგრამ სინჯების აღება გეთანხმებით. ეს შეიძლება გეგმიური პაციენტი ყოველთვის შეიძლება გამოკითხო, წინასწარ ქონდეს ინფორმაცია, წინასწარ მიიღოს მედიკამენტები, რომელი მედიკამენტების ფონზეც ჩატარებული კვლევა შედარებით, ასე ვთქვათ, მარტივია თვითონ პაციენტისთვის და ექიმისთვისაც, მაგრამ სამწუხაროდ წავეპოვებ პერიოდში ეს არის ურგენტული შემთხვევა, შესაბამისად ყველაფერი გათვლილია დროში, რაც მალე ასე ვთქვათ პაციენტს. ბატონ დიმიტრი, ხშირად პაციენტები მოდიან სადიაგნოსტიკა ან მოჰყავს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფს და რომელსაც აქვს მიღებული გარკვეული ტკივილგამაყუჩებელი საშუალებები შეტევის დროს და არ იცის რომ ესე გაურთულდება და ასე შემდეგ. ეს რამდენად აფერხებს თუ არა დიაგნოსტირების პროცესს და ანუ სურათის სრულად აღქმაში გეხმარება თუ არა? მე მესმის, რასაც თქვენ გულისხმობთ, კი ბატონო, არსებობს გარკვეული პრობლემები, როდესაც ტკივილგამაყუჩებელმა შეიძლება წაშალოს სურათი. და ექიმი ანამნეზი ვერ შეკრიბოს, მაგრამ ჩვენ სფეროში, ანუ კერძოდ კარდიოლოგიაში, ეს არის აუცილებელი. ტკივილი ეს არის ერთადერთი ტკივილია, რომ არის ამის პაციენტსაც რო ვიკითხავს, როგორი ტკივილი იყო. ასეთი ტკივილის დროს პაციენტებს ეუფლებათ სიკვდილის შიში. ამას ხაზგასმით ვამბობ, ეს სპეციფიურად დამახასიათებელი ტკივილია. ეს არ არის მარტო ისეთი, რომ ძლიერი ტკივილი, შეიძლება სხვა ორგანოებსაც გამომდინარე პრობლემებს გქონდეს. ასეთ შემთხვევაში პირველი, რაც უნდა გაკეთდეს, თუნდაც სასწრაფო ბრიგადის მიერ, ეს არის ტკივილის გაყუჩება. ასეთი ტკივილის მოთმენა და საავადმყოფომდე მიყვანა უბრალოდ არ იქნება სწორი. ხო, მაგრამ ჩვენ არა, დამერწმუნეთ, ტკივილის პირველი ეტაპი ეს არის ტკივილის მოხსნა. კი ბატონო, გასაგებია. აი ოპერაციებზე რო გადავიდეთ ქირურგიაზე უშუალოდ, როდის ხდება ის მომენტი, არ ვგულისხმობ, როდესაც არის თქვათ, როდესაც მართვა ხდება პაციენტის გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ის ექვემდებარება და დაუშვათ გარკვეული პერიოდის, გარკვეულ ვადაში მედიკამენტოზურ მკურნალობას და უკვე არის გამოვალი მდგომარეობა, დგება ქირურგიული ჩარევის აუცილებლობა. ეს უკვე რა კონდიცია, როცა იშემიურ დაავადებებზე გვაქვს საუბარი. თქვენ გულისხმობთ ალბათ ღია ოპერაციებს. დიახ, მათ შორის. ოპერაციული ჩარევა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე
რა თქმა უნდა, კორონოგრაფია გაკეთებულია, ზუსტი ინფორმაცია გვაქვს პაციენტის სიზარღვოვან, ასე ვთქვათ, დაზიანებებზე და შესაბამისად ფასდება იქიდან გამომდინარე, რა პროცენტულად და რა, ასე ვთქვათ, შევიწროების ხარისხი, ანუ სტენოზირების ხარისხიდან გამომდინარე. თუ გვაძლევა საშუალება რომ დავუშვათ, არის 70%-იანი სტენოზები, მაგრამ ჯობია რომ პაციენტი მით უმეტეს ღია ოპერაციისთვის წინა საოპერაციო კვლევები გაიკეთოს, მომზადდეს. ასეთი პაციენტი, რა თქმა უნდა, იგეგმება ოპერაცია და ოპერაცია გადის, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც თუნდაც წავე სტადიაში ხდება პაციენტის საოპერაციო, ამიტომ აი ეს ფუფუნება არ გვაქვს მეტ პერსონალს რომ პაციენტის მომზადა და ამიტომ გვიწევს უფრო მეტი შრომის და მეტი ასე ვთქვათ ჩადება რომ დროზე იქნას მიღებული გადაწყვეტილება. ანგიოპლასტიკა. ძალიან ხშირად გვესმის, ძალიან აქტუალურია ბოლო პერიოდში. კეთდება ხოლმე გულის გარკვეული პათოლოგიების დროს. რა შემთხვევაში მიმართავთ ოპერაციის ამ მეთოდს და რა უპირატესობით გამოირჩევა ეს ანგიოპლასტიკა სხვა დანარჩენი ქირურგიული მეთოდებისგან? მოგახსენებთ. ანგიოპლასტიკა ეს არის მეთოდი, როდესაც ანუ გამომწვევ მიზეზს, ან შევიწროებულ ან დახშულ სიზარღვოს აღდგენა ხდება. ეს რა თქმა უნდა ძალიან ეფექტური მეთოდია, ეს ყოველგვარ ანუ წამლებთან, მედიკამენტები რა თქმა უნდა ინიშნება ამ შემთხვევაშიც, მაგრამ პირველი ანუ მიზეზი რაც არის სიზარღვის ოკლუზია, ამის გახსნა ხდება სტენტი იმპლანტაციით და შესაბამისად შედეგი რა თქმა უნდა უკეთესია. რაც შეეხება უპირატესობებს. რა თქმა უნდა მედიცინა ვითარდება და ორიენტაცია მედიცინის არის ასეთი, რომ რაც უფრო მინიმალური ჩარევით მაქსიმალურ შედეგს აღწევ, დარგიც და მიღწევაც უფრო ღირებულია. მოგეხსენებათ კორონოგრაფია და სტენტირება ერთი ნემსის ნაჩვენებით კეთდება. ამის დროს არც ნარკოზი კეთდება, არც პაციენტი არ იჭრება მიხდით და აქედან გამომდინარე ეს უპირატესობა დიდია. მოგეხსენებათ მარტო ოპერაცია არ მოიცავს მხოლოდ ჩაკერებას სიზარღვისას. მას ბევრი კომპონენტი ახლავს, მათ შორის ეს არის ანესთეზია. რისკები, რა რისკები შეიძლება ახლდეს ანგიოპლასტიკას? რისკები და ყველა ნებისმიერი ასაკის პაციენტისთვის არის რეკომენდებული თუ ეს არის ინდივიდუალური შეფასების მაინც? სტენტირებასთან დაკავშირებით რისკებს გულისხმობთ ალბათ. რისკები წეღანაც თქვი და კიდე გავიმეორებ, ნებისმიერ ჩარევას ახლავს, რა თქმა უნდა, ხა არ არსებობს ეგეთი სფერო, ეგეთი ოპერაციის სახე, რომ არ კონდეს ისი რისკები. თუმცა ესეთი პროცედურა კეთდება მაშინ, როცა საკითხი ეხება ადამიანის სიცოცხლეს, ანუ მის გადარჩენას და მის, ასე ვთქვათ, ხვალინდელ დღეს რომ ის იყოს სრულფასოვნად, ისევ დაუბრუნდეს ჯანმრთელ ცხოვრებას და მან გააგრძელოს, ასე ვთქვათ, მისი ჩვეული რიტმში ცხოვრება. აქ შესაბამისად რისკები იმასთან შეფარდებით, რა სიკეთეც მოაქვს, მიზერული. კი, ანგიოპლასტიკას ხშირად მოსდევს ხოლმე სტენტირებები, ხო? რაღაცა ანგიოპლასტიკას სტენტირება, კორონოგრაფიას გულისხმობთ ალბათ. დიახ. კორონოგრაფიას გულისხმობთ. ხშირად არის ასეთი შემთხვევები, სამი ასე ვთქვათ შემთხვევა შეიძლება გქონდეს, ზოგადად რო დავყოთ. ეს არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება იყოს სპაზმისგან გამოწვეული აღნიშნული ჩივილები და პაციენტს არ ჩაესვა სტენტი, იმიტომ რომ ანატომიურად ამ დროს სიზარღვე არ არის დაზიანებული. ეს არის რაიმე ფაქტორის გამო შეიძლება იყოს სპაზმი, შესაბამისად სიზარღვე თუ ჯანმრთელია და ეს სპაზმის გამო იყო ეს ყველაფერი, ამის შემთხვევაში სტენტის ან ოპერაციის გაკეთება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება და ასეთი პაციენტი მხოლოდ მედიკამენტოზური მკურნალობაზე და ცხოვრების ჯანსაღ წესის, ასე ვთქვათ, რჩევა შეიძლება მივცეთ. რაც შეეხება მეორე, ასე ვთქვათ, შემთხვევებს, ანუ როდესაც ხდება შესაძლებელი ხდება სტენტის იმპლანტაცია, ეს ასეთი პრობლემებიდან გამოსავალი ყველაზე იოლი გზა გამოდის, იმიტომ რომ პაციენტი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მინიმალური ჩარევით ხდება ძალიან დიდი მაქსიმალური თუმცა სტენტირების შემთხვევაში შეიძლება მოხდეს მისი ნაწილობრივი ან სრული დახშობა, ეს რისკებიც არსებობს, ხო? ეს რაზეა, საიდან მომდინარეობს აი ამისი რისკები და მაშინ ზოგადად პაციენტი, რომელიც მოდის გეგმიურად ნიშნავს, რომ პაციენტი წინასწარ მოდის, გადის გარკვეულ კვლევებს, იღებს გარკვეული მედიკამენტებს, რომელი მედიკამენტებითაც წინასწარ შემზადებულია პაციენტი. ასეთ პაციენტში ძალიან მიზერულია ამის შანსი. აი თითქმის შეიძლება რომ გავიხსენო, არც გამახსენდეს გეგმიურად დაგეგმილ პაციენტზე აღნიშნული პრობლემა გქონდეს. თუმცა შანსი იმისა, რომ მოხდეს, კი ბატონო, გეთანხმებით, შესაძლებელია, ეგეც დაუშვათ, რომ ესეთ მომზადებულ პაციენტზე შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობა.
რაც შეეხება მწვავე შემთხვევებში, კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ მწვავე შემთხვევა ეს არის ასე ვთქვათ, უეცრად აღმოცენებული პრობლემა, როდესაც პაციენტი აბსოლუტურად არ არის არც მედიკამენტებით მომზადებული, არც წინასწარ კვლევები არ არის ჩატარებული, არც აქედან გამომდინარე, უფრო მაღალი რისკი ასეთ პაციენტებშია. თუმცა რა საფრთხეს წარმოადგენს ეს შემდგომ უკვე პაციენტებისთვის? შეიძლება რაღაცა გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდეს, იქნება ნაწილობრივ თუ სრული დახშობა სტენტის? სტენტის სრული დახშობა ეს არის, თუ გულისხმობთ, ეს არის მწვავე თრომბოზები, როდესაც შეიძლება ჩაისვა სტენტი და აღნიშნული ასე ვთქვათ, სტენტი დაითრომბოს. ეს შეიძლება მოხდეს რამდენიმე საათის განმავლობაში, ამას ვეძახით მწვავე თრომბოზს. ან დაუშვათ მოგვიანებულ, ასე ვთქვათ, პერიოდში, ეს უკვე გამწვავე პერიოდია. რაც შეეხება სტენტის ან ამ თრომბოზის მიზეზები შეიძლება რა იყოს? პირველ რიგში ეს არის ის, რომ პაციენტი არ არის წინასწარ მომზადებული, მეორე ის არის, რომ ანუ შესაბამისი ზომის სტენტი უნდა იყოს შერჩეული სიზარხში, რომელშიც სვავს ოპერატორი სტენტს. ამის გარდა საჭიროა ის, რომ თვითონ ანალიზებს და ძალიან დიდი ნიუანსებია, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ აი ეს საკითხები თუა გათვალისწინებული და შესაბამისობაშია, ხომ? ამის შანსი ძალიან მიზერულია. აი, როდესაც ზომებზე საუბრობთ, ჩვენ აი რედაქციაში იყო ბატონი მოსული ბავშვი ყავდა მცირეწლოვანი, უფრო სწორად რაღაცა ის გულის პათოლოგიებით და აი ის ჰქონდა ესეთი პრობლემა, რომ ასაკის მატებასთან ერთად აი ზომების ცვალებადობა ჭირდებოდა, იმიტომ რომ სისხლის რაღაც არტერიის გამტარუნარიანობა ვეღარ იყო ისეთი. ანუ შეიძლება რომ აი ეს განმეორებითი ოპერაციები დარჩეს, ბატონ დიმიტრი საჭიროა ამ ჩივილებით მოვიდა და ითხოვდა რაღაცა დახმარება ჩვენგან რომ იქნებ დაეფინანსებინათ. რაღაცა გვეთხოვა ჩვენც. მე რამდენადაც ხვდები თქვენ გულისხმობთ, ეს იქნებოდა ალბათ თანდაყოლილი მანკი. თანდაყოლილ შემთხვევაში. კი, მაგრამ სტენტზე საუბრობდა, თუ სწორად მახსოვს, იმიტომ რომ მცირეწლოვანი იყო და გაზრდასთან ერთად ხო სიცხლე ვერ ატარებსო, ეს სტენტიო ზომაშიო რაღაცა ცვლილებას. შესაძლოა ეს უბრალოდ არაკომპეტენტურად მოწოდებული დიაგნოზიც იყო, მაგრამ შესაძლებელი არის თუ არა თეორიულად რომ ესეთი რაღაცა საჭიროების წინაშე სტენტები ბავშვებში ეს თითქმის ეგეთი რამე არ არსებობს, იმიტომ რომ სტენტებს როცა ვსვავთ, ჩვენ ეს არის ათეროსკლეროზული დაზიანებების გამო ვსვავთ ამ აღნიშნულ პროტეზას, მასალას და ბავშვებში ეს თითქმის შეუძლებელია. ეს ჯერ არ ყოფილა რომ ბავშვი ასეთი შემთხვევა ქონოდეს. მე უფრო ვფიქრობ, რომ თქვენ ქონდათ ალბათ საქმე იმასთან, რომ იყო თანდაყოლილი მანკი, როდესაც ალბათ რომელიმე სარქველი შეიცვალა და ამ დროს უთხრეს, რომ რაღაცა ასაკის მერე ადამიანი იზრდება ფიზიკურად და მისი ორგანოებიც რა თქმა უნდა განიცდიან გარკვეულ ცვლილებებს და აი ალბათ მე ვფიქრობ რომ თქვენთან გქონდათ ამაზე საუბარი. ეს უფრო სარქლოვანი პათოლოგია შეიძლება იყოს. კი ბატონო, ბატონ დიმიტრი, აორტოკორონალური შუნტირება, მისი უპირატესობები, რა შემთხვევაში მიდიხართ ხოლმე ინტერვენციონისტები, კარდიოლოგები, გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ უკვე ამ და სხვა და მოკლედ ოპერაციის მეთოდებზე, სულ რამდენიმე წუთში. ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობს, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ჩემი ექიმი პირდაპირ ეთერშია და ჩვენ გულის იშემიურ დაავადებებზე, ინტერვენციულ კარდიოლოგიასა და კარდიოქირურგიაზე გესაუბრებით. გადაცემის დღევანდელი სტუმარია ჯანმრთელობის ცენტრ მედინას კარდიოინტერვენციონისტი დიმიტრი მარგველაშვილი. გავაგრძელოთ ბატონ დიმიტრი, ჩვენ ოპერაციულ მეთოდებზე, ქირურგიულ მეთოდებზე საუბრობდით პრინციპში და მე მინდა გითხოთ აორტოკორონალური შუნტირება, რას გულისხმობს ქირურგიის ეს მეთოდი და როდის მიმართავთ ხოლმე მას კარდიოინტერვენციონისტები? აორტოკორონული შუნტირება ეს არის ასე ვთქვათ, იმ შემთხვევაში ძირითადად სადაც რამდენიმე კრიტერიუმია, როდესაც შეგვიძლია არ განხორციელდეს დაუშვათ სტენტირება და ამ შემთხვევაში უკვე ვირჩევთ აორტოკორონული შუნტირების ოპერაციას. ეს შემთხვევები ძირითადში არის ასეთი დაყოფილი ასეთი კრიტერიუმი, თუ არის დაუშვათ რთული ლოკალიზაციის სტენოზები, სადაც სტენტირებით ვერ მოხერხდება პაციენტის ასე ვთქვათ გამოჯანმრთელება, ან და არის მრავალი დაზიანება, ასე მრავალსიზარღვოვანი დაზიანება, როდესაც უფრო უპირატესობას ვანიჭებთ კარდიოქირურგიულ ჩარევას. ამ დროს ხდება აუტოვენის, ანუ ადამიანის მისივე ვენის, მისივე არტერიის ჩაკერება, შემოვლითი გზები კეთდება, ასე მარტივ ენაზე რო ავხსნათ, სტენოზირებულ ნაწილს. სხვა მონაკვეთიდან აიღებთ და პრობლემურ ზონაში აკერებთ. შემოვლითი გზა კეთდება, რომ გულს მიეწოდოს, ასე ვთქვათ, ალტერნატიული გზა გაუჩინოთ გულის სისხლის მიმოქცევის.
რაში მდგომარეობს ანუ ამის ეფექტურობა და ამ დროს თუ შეიძლება გართულებები იყოს ან რეციდივები იგივე ბატონ დიმიტრი ერთი რომ ალტერნატიული გზა და გულს მიეწოდება დაუშვათ მაგრამ ამ დროს ალბათ არის სხვა შემთხვევებიც თუ შეიძლება იყოს გამოვალი მდგომარეობა როცა ვერ გაკეთდეს ან არ შეიძლებოდეს ან დიაბეტით დაავადებულებს აქვთ ხშირად ხოლმე პრობლემები ქირურგიასთან და დიაბეტი პაციენტებში უფრო მეტია კატეგორია ამ პაციენტებში უფრო მეტია რომელიც იკეთებს კარდიოქირურგიულ ჩარევებს რაც შეეხება თვითონ როდის წყდება ეს საკითხი როგორც წესი არა მარტო ჩვენს კლინიკაში დარწმუნებული ყველა კლინიკაში მსგავსი შემთხვევები განიხილება კარდიოქირურგიული კონსილიუმის ასე ვთქვათ მეშვეობით ანუ გამოთქვავს აზრს კარდიოქირურგი, ინტერვენციული კარდიოლოგი, ანესთეზიოლოგი, რამდენად ასე ვთქვათ, რომელი ასე ვთქვათ მიმართულებით შეგვიძლია პაციენტის კუნალობა გავაგრძელოთ. რისკებთან დაკავშირებით, გამეორდები ისევ ალბათ გამეორება გამომივა რომ რისკები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ეს რისკებზე იმასთან შედარებით რა შედეგსაც ველოდებით და რატომაც კეთდება ეს ოპერაციები, რა თქმა უნდა იმასთან შედარებით ეს ძალიან მიზერული რისკები გახლავთ. ზოგადად არა მხოლოდ აი ამ მეთოდის დროს რამდენიმე ქირურგიული მეთოდზე ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში და რეციდივების შემთხვევები რამდენად ხშირია პრაქტიკაში და რა შემთხვევაში შეიძლება დადგეს იგივე ოპერაციების განმეორების აუცილებლობა ეს არის როდესაც თქვათ არ ითვალისწინებს პაციენტი რეკომენდაციებს ან პოსტოპერაციული პერიოდი არ მიყავს ისე როგორც თქვათ ურჩევასაც აძლევს ექიმი თუ დამოუკიდებელი მიზეზებიც არსებობს რის გამოც შეიძლება დამძიმდეს რაღაც პერიოდის შემდეგ მდგომარეობა. ყოველთვის გიწევს პაციენტებთან ამ საკითხზე საუბარი და საკმაოდ გულდასმით, იმიტომ რომ პაციენტი, რომელიც ქართველი პაციენტის ფსიქოლოგია ცოტა განსხვავდება, არ მიწყდება. კი, სანამ უკიდურეს ფორმამდე არ მივალთ ხოლმე. კი, ერთი მომენტი, ერთი მხრივ ეს ხასიათი გვაქვს ქართველებს და მეორე მხარე ეს როგორც კი უკეთესად იგრძნობენ თავს, როგორც წესი, არანაირი წამალი, არანაირი დიეტა და ეს რა თქმა უნდა ამ საკითხს ძალიან ასე ვთქვათ სულად შეუძლია შემოbrunება და პაციენტის მდგომარეობა ხელმეორედ გახდეს ასე ვთქვათ ისევ სტადიას დაუბრუნდეს, როდესაც ოპერაციამდე ქონდა მას პრობლემები. რა თქმა უნდა ამის შანსი არსებობს თუ პაციენტი არ დაიცავს რეჟიმს და არ მიიღებს მედიკამენტოზურ კუნალობას იმას, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ უნიშნავთ პაციენტებს ოპერაციების შემდეგ. ეს დიეტა აუცილებელი წინაპირობაა თუ დიეტაში გულისხმება არა ალკოგოლური არა სასმელები, არა თამბაქო დაუშვათ. ზოგადად დიეტა უფრო სწორი ნათქვამი ალბათ ექიმისგან იქნება სწორი და ჯანსაღი კვება. ანუ ჩვენ ვიცით რომ ეს ამ პრობლემების გამომწვევი არის ნივთიერებათა ცვლის დარღვევა. აუცილებელი არ არის ადამიანი ფიზიკურად გამოიყურებოდეს მაგათ ჭარბწონიანად, ხო? გვინახავს პაციენტები, რომელსაც ჭარბი წონა აქვს, მაგრამ სიზარღვების სუფთა აქვს. ანუ აპრიორში ის რომ დავაყენოთ საკითხად, რომ ვინც მსუქანია, ბოდიში მომიხდია ყველა ჭარბწონიანისთვის, ეს არ ხდება პრინციპულად. ყოველთვის ეს არ არის პრობლემა. შეიძლება პაციენტი წონაში არ იყოს ჭარბწონიანი, მაგრამ მას ნივთიერებათა ცვლას დარღვევა ჰქონდეს და შესაბამისად ეს დაავადება, ანუ ათეროსკლეროზი, აქედან გამომდინარე, მასთან მიდიოდეს გარკვეული აგრესიული ფორმით. შესაბამისად, დიეტა არ ნიშნავს იმას, რომ მარტო რაღაცის შეზღუდვას ვაკეთებთ. უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჯანსაღი კვებით და რაციონით, საათობრივით ალბათ. ბატონ დიმიტრი, მაყურებელი გველოდება დიდი ხანია ხალხზე, უპასუხოთ და გავაგრძელოთ ისევ. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. საღამომშვიდობისა. მოგესალმებით. ქალბატონო, ჩვენ გვაინტერესებს პაციენტს აქვს დილატაციური კარდიომიოპათია, რას ვეთქვის? მადლობა ზარისთვის, მადლობთ რომ გიყურებთ, ძალიან ზოგადი შეკითხვაა, მაგრამ ალბათ აინტერესებდა როგორ ვის მიმართოს. აუცილებლად ქალბატონს კარდიომიოპათია ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ რთული დიაგნოზი ჩვენ სფეროში კარდიოლოგიაში. უბრალოდ მე მაინტერესებს რომ მქონდეს საშუალება ამ პაციენტისგან მოვისმინო აზრი თუ ამ პაციენტს ჩატარებული თუ აქვს კორონაროგრაფიული კვლევა და რატომ. წავიდა სამწუხაროდ ასეთი ასე ვთქვათ ეხოლოგიურად როდესაც ვნახავთ ჩვენ რომ დაბალი განდევნის ფრაქცია აქვს პაციენტს, ღრუები არის გადიდებული, ყოველთვის დგება საკითხი, რატომ არის გამომწვევი მიზეზი რა არის? ეს არის
რაიმე სახის ანთებითი პროცესები, როდესაც რომელიღაც ან ინტოქსიკაციის ფონზე განვითარებული მიოკარდის დიფუზური დაზიანება, თუ ეს არის პოსტინფარქტურად განვითარებული აღნიშნული ცვლილებები. ამიტომ საინტერესო იქნებოდა ამ პაციენტს თუ აქ ეს კვლევა ჩატარებული, იმიტომ რომ რადიკალურად განსხვავდება ამ, ასე ვთქვათ, მკურნალობის მეთოდი. გაითიშა სამწუხაროდ ჩვენი მაყურებლის ზარი შუნტირებაზე კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება ბატონ დიმიტრი, როგორც მეუბნება ყურში პროდიუსერი საღამოშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. შესაძლებლობის დაზიანება იყო, გამიკეთეს კიდე მესამე სტენდი. 5 სტენდი მაქვს. და წნევები მაქვს ხშირად, დაღლას გძნობ კიდე და მაინტერესებს ექიმს. დიახ, ტელევიზორს ჩაუწიეთ და ისაუბრეთ ხალბატონ. კითხვა რაში მდგომარეობს თუ შეიძლება. კითხვა, დიახ, აი რა გაინტერესებთ? გაქვთ 5 სტენტი გავიგეთ და დაღლილობა. შემდეგ ხო რა ვქნა და სავატყოფოში დავწვევ მკურნალობა მინდა თუ როგორ ძალიან დიდი მადლობა. თუ როგორ არის ეს მინდა ექიმს შევეკითხო და მითხრას მედინაში ვიწექი ერთი თვის უკან რაღაც გადასხმები გამიკეთეს, მაგრამ დაღლას გძნობ ისე. მადლობთ რომ გვიყურებთ ხალბატონო. დიახ, აი ბატონ დიმიტრი, რამდენჯერ ხშირად მე პრინციპში კითხეთ და მეტნაკლებად გავეცით ამ კითხვის პასუხი, მაგრამ რამდენი შეიძლება ეს რეციდივები იყოს სტენტირება ერთხელ, მეორედ, მესამედ? სტენტირება თუ ხდება დაუშვათ სხვადასხვა სიზარხში, სხვადასხვა პერიოდში, რომ ეს მიგვანიშნებს იმას, რომ პაციენტი შესაბამის მკურნალობას არ იდარებს. ანუ ჩვენ სტენტირებით აღმოფხვრავთ იმ შედეგს, რაც გამოიწვია იმ ნივთიერების ცვლის დარღვევამ, ანუ ათეროსკლეროზულმა დაავადებამ. თუ პაციენტი შესაბამის მკურნალობას, შესაბამის რეჟიმს, შესაბამისად ანალიზების კონტროლი არ ექნება ქოლესტერინის კონტროლით, ასე ვთქვათ, აკონტროლოს მისი რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ მას სხვა სიზარღვეში პრობლემა გაუჩნდეს. სხვა შემთხვევაში გამორიცხულია ბატონ დიმიტრი. თუ მოწესრიგებულია ეს საკითხი, სხვა შემთხვევაში ძალიან ნაკლები შანსი აქვს, რომ გაჩნდეს. ამ შემთხვევაში უნდა მოვიდეს ისევ ჯანმრთელობის ცენტრში და ჩაიტაროს გამოკვლევა. კი ბატონო, ვინაიდან შუნტირებაზე ვსაუბრობდით, ვიდრე მაყურებლები შემოგვიერთებოდნენ, დაგკითხოთ ასევე არის ასეთი ფორმა შუნტირების რობორტო აორტო კორონალური შუნტირება. რა შეგიძლიათ თქვათ, ესეც ქირურგიის ერთ-ერთი ფორმა. ეს ასე ვთქვათ, ახალი სიახლეა ეს მოკლედ ამ სფეროში. სამწუხაროდ ის ჩვენთან ჯერჯერობით საქართველოში არ არის ეს საკითხი. ეს არის ძალიან მაღალ ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, ტექნიკით და აღჭურვილობით საოპერაციოები, რომელიც ჯერჯერობით სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს. ამას ძალიან დიდი ფინანსური, ასე ვთქვათ, რესურსები ჭირდება. არის რამდენიმე ქვეყანა, რომელშიც ეს დაინერგა და მიდის მუშაობა, რომ უფრო ასე ვთქვათ, მასშტაბურად, ასე ვთქვათ, აითვისონ ეს მიმიტეთ ჩვენთანაც დაინერგება, თუ ასეთი ეფექტურია და ყველა სიახლე, რომელსაც შევძლებთ ათვისებას, ეს იქნება ჩვენი მოსახლეობისთვის კარგი და იგივე მეტპერსონალისთვის. აი ჩვენ მაყურებელი რეკავდა კიდევ, რომელიც ახლა სტუდიაში ვერ დაგვიკავშირდა, უბრალოდ ინტერესდება ზოგადი კითხვა არის ასეთი, რამდენად შესაძლებელია გულის პათოლოგიები იყოს მემკვიდრეობითი ფაქტორი და აი ამ დროს გარკვეული თავის დაცვა თუ არის შესაძლებელი პრევენცია, ასე ვთქვათ, როდესაც გენეტიკურად მამას, ბაბუას და ან დედას, ან დედიდან ათესავებას ესე ქონდეს. დიახ, მემკვიდრეობას მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა არ მინდა ჩვენი მაყურებელი დავზაფრო და შევაშინო, რომ თუ კი მათ დაუშვათ დედას, მამას, ბაბუას აღნიშნული დაავადება ქონდეს, ამის გამო შიშით იცხოვრონ, ნამდვილად ეს ასე არ იქნება სწორი. თუმცა რა თქმა უნდა, თუ არის გენეტიკაში გარკვეული დაავადების მიდრეკილება და აღმოჩენილია დაუშვათ ადრეულ ასაკებში დედასთან, მამასთან, ან ახლო ნათესავებში, რა თქმა უნდა, ასეთ პაციენტებმა უფრო მეტი ასე პროფილაქტიკური მიზნით გარკვეული კვლევები უნდა ჩაიტარონ გარკვეულ ასაკებში. მაგალითად, კერძოდ კერძოდ შეიძლება ახალგაზრდა ასაკშია ადამიანი და გაიკეთოს დაუშვათ დატვირთვის ტესტი, გაიკეთოს ქოლესტერინზე ანალიზი, გადაიღოს ელემენტარულად ეხოსკოპია გულზე, მივხვდით, რომ აი არ გამოიპაროს და ფრთხილად ვიყოთ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად მასაც ექნება ეს პრობლემა, თუმცა სიფრთხილის მიზნით შეგვიძლია ეს პროფილაქტიკურად ესეთი ღონისძიებები ჩავატაროთ. განსაკუთრებით ალბათ შუა ასაკს რო გადავწდებით შემდეგ. კი ბატონო, ალტერნატიული მკურნალობის მეთოდები კარდიოქირურგიაში ჩვენ ვიდრე დავიწყებთ გადაცემას, მანამდე ვისაუბრეთ ეს მეტნაკლებად, რა ითვლება ალტერნატივად? იშემიური დაავადების მკურნალობაში ძირითადში არსებობს ორი მკურნალობის მეთოდი.
ეს არის ერთი, ეს არის ინტერვენციული კარდიოლოგია, როდესაც ხდება სტენტების იმპლანტაცია, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და თუ ვერ ხერხდება ან თუ არის ლოკალიზაციის გამო, ანუ ანატომიური ისეთი ლოკალიზაცია, სადაც სტენტს, ასე ვთქვათ, არ ხერხდება ჩასმა, ან არის დაუშვათ მულტიდაზიანება, ანუ მრავლობითი დაზიანება, ასეთ შემთხვევაში მისი ალტერნატივა ხდება კარდიოქირურგიული ოპერაციები. თუმცა პირიქითაც შეიძლება იყოს სიზარღვებიდან გამომდინარე საშუნტირებო პაციენტი, მაგრამ არსებობდეს სხვა ისეთი დაავადებები, რომლის გამოც ვერ ხორციელდება პაციენტთან ოპერაციის ჩატარება, ასეთ შემთხვევაში ხდება რთული, ასე ვთქვათ, რთული ინტერვენციული ჩარევები, როდესაც ბიფურკაციული სტენტირება ან მრავალი, ასე ვთქვათ, რამდენიმე სტენტის ჩადგმა პაციენტთან. ასეთი პაციენტები ძირითადად არიან დაბალი განდევრის მქონე პაციენტები, ანუ ფრაქციას გულის მშრალობისა და ასაკიანი პაციენტები. თუმცა შეიძლება სხვა პრობლემაც იყოს, რომელიც თუნდაც ანესთეზიოლოგს შეუშლის ხელს და ამის გამო ვერ ხერხდება ოპერაციაზე გაყვანა. მაყურებელი რეკავდა კიდევ ერთი, რომელიც ასევე ვერ დაგვიკავშირდა სტუდიაში და მე პრინციპში ვაპირებდი ამ კითხვის დაცმას, იმიტომ რომ საკმაოდ აქტუალურია და ხშირად ისმება ხოლმე შეკითხვები, როდესაც არის გულის პათოლოგიებთან, იშემიურ დაავადებებთან საქმე და ამ დროს არის ფეხმძიმე ქალბატონი ან იგეგმება ორსულობა და ასე შემდეგ. რამდენად ხელშემშლელია და რა რისკებია არსებობს ხოლმე თუ რამდენად უსაფრთხოა ფეხმძიმობა ამ შემთხვევაში. თქვენ გულისხმობთ იშემიური დაავადების მქონე ფეხმძიმე? დიახ, აი აქვს გულის პათოლოგიები, უნდა შვილის გაჩენა და ამ დროს იგივე წონაში მატება, იგივე სხვა თამდევი გართულებები და რამდენად თავსებადია ეს მდგომარეობები ერთი მეორესთან. გულის პათოლოგიებიდან, ანუ რეპროდუქციული ასაკში მყოფი ქალბატონებს, რაც შეხვედრია ჩვენს პრაქტიკაში, იშემიური დაავადება ნაკლებად შეგვხედრია სარქლოვანი პათოლოგია. ისიც ძირითადში უფრო ხშირად დამდაყოლილი პათოლოგიები. არის შემთხვევები სამწუხაროდ, როდესაც ქალბატონი ორსულად არის და აღმოაჩენენ, რომ მას თურმე სარქლის პრობლემა აქვს, რომელიმე სარქლის და შესაბამისად ასე ვთქვათ, ასეთ პაციენტთან ხდება კონსილიუმი და ასეთი პაციენტის რა თქმა უნდა ძალიან ასე ვთქვათ საფრთხილო პაციენტია, რომ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება კარდიოლოგმაც და უნდა მიიღოს გადაწყვეტილება გინეკოლოგმა. შესაძლებელია კარდიოლოგიური ქირურგიული ჩარევა დაიგეგმოს ფეხმძიმობის პერიოდში. კარდიოქირურგიული ჩარევა რომ დაიგეგმოს ფეხმძიმე პაციენტში, უნდა ხდებოდეს ძალიან ესეთი გადასწრება. კი ბატონო, და მე მინდა კითხოთ თანდაყოლილი თემის გამო არ იქნება. აი დაუშვათ თუ არის თანდაყოლილი მანკი და ქალბატონი დაფეხმძიმდა და ორსულად არის. ანუ ინფარქტების განვითარების რისკები და ინფარქტების რისკები როგორც წესი ქალბატონებში და მამაკაცებში სტატისტიკა იმიტომაც განსხვავდება, რომ რეპროდუქციულ ასაკში მყოფი ქალბატონებში ეს იშვიათია. ანუ მამაკაცების ასე ვთქვათ უფრო მეტია, იმიტომ რომ ეს ქალბატონების ჰორმონების დამსახურებაა, რომ გარკვეულწილად ეს სხვაობა სტატისტიკური გვაქვს. ბახუსი ღუპავს მე მგონი მამაკაცებს ბატონო დიმიტრი. კი ბატონო, და ზოგადად სტატისტიკა ახსენეთ და მინდა კითხოთ, რა მდგომარეობა არის ზოგადად ჩვენს რეგიონში და იმ სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც თქვენ მუშაობთ? რამდენად ხშირად კეთდება თან ჩვენს კლინიკაში, პიონერი იყო ჩვენი კლინიკა ამ სფეროს დაარსება და განვითარებაში. მედინაში ეს კეთდება 2010 წლიდან ეს პროცედურები, რაც შეეხება კარდიოქირურგიას, ბოლო 3 წელიწადია უკვე სისტემატურად თითქმის ყველა კვირას კეთდება ოპერაციები ჩვენთან და კეთდება საკმაოდ ასე ვთქვათ სირთულის მქონე პაციენტებთან. ეს კომბინირებული ოპერაციებს ვეძახით, როდესაც ხდება არა მარტო შუნტების, ასე ვთქვათ, აორტოკორონული შუნტირება, არამედ კომბინირებული სარქლების, ასე ვთქვათ, სარქველზეც ოპერაცია. ან ერთობლიობაში რო ორივე ოპერაცია ერთად კეთდება. ამიტომ მადლობა ღმერთს და ჩვენ კოლეგებს თუ ერთს დაამთავროთ შემდგომ მეორეს. აუცილებლად ჩვენ თუ პაციენტს სარქლოვანი პათოლოგიაც და კორონარული პათოლოგიაც აღენიშნება, აუცილებელია რომ ეს რაც შეიძლება ერთ ოპერაციაზე მოგვარდეს, იმიტომ რომ თუ ერთი პრობლემა ცალკე მოგვარდა და მეორეს გამო სხვა დროს დაიგეგმა ოპერაცია, ეგეთი რამე წარმოუდგენელია ჩვენ. კი ბატონო დიმიტრი, ცოტა დრო რჩება პრინციპში გადაცემის დროის ამოწურვამდე და აი პოსტოპერაციულ მკურნალობაზე მინდა კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია და რას აქცევთ ხოლმე სპეციალისტები ყურადღებას, როცა გაკეთდება იქნება სტენტირება, შუნტირება თუ ასე შემდეგ. შემდგომში მართვა როგორ ხდება პაციენტების? დიახ.
თუნდაც თქვენი ჰოსპიტალის მაგალითზე რო. დიახ, ჩვენს კლინიკაში მე შემიძლია გითხრათ სტატისტიკურად ჩვენი მონაცემები 250 ოპერაციაზე მეტია უკვე გაკეთებული, ეს ღია ოპერაციებს გულისხმობ. ეს 2 წლის განმავლობაში. ამ ოპერაციების, ასე ვთქვათ, სირთულე წეგანაც აღნიშნე, რომ ესენი არ არიან მხოლოდ აორტოკორონარული შუნტირების პაციენტები. ამ ოპერაციებს გულისხმობ უფრო მეტწილად არის კომბინირებული ოპერაციები, რომელიც უფრო რთულ ოპერაციებად ითვლება. ინტერვენციულ კარდიოლოგიაში რამდენიმე 1000-ია უკვე გაკეთებული. მადლობა ჩემს კოლექტივს, სანიტრიდან დაწყებული, ექიმამდე დამთავრებული, იმიტომ რომ ეს გუნდური მუშაობის და გამოცდილების შედეგია. ეს არ არის ერთი და ორი კაცის დამსახურება. როდესაც სალაპარაკი გვაქვს იმაზე, რომ დაუშვათ გაკეთდა ოპერაცია ან ჩაიდგა სტენტი, მას შესაბამისი პერიოდებია გასავლელი პაციენტს. და ამ პერიოდებში ყოველთვის არის ის მედპერსონალი, რომელმაც ეს რეაბილიტაციის პერიოდი უნდა გაატაროს 7 და სანდოობით. ვართ აღჭურვილი ჩვენი კოლექტივის მიმართ. არსებობს ესეთი რაღაცა სტანდარტი, რომ ოპერაციიდან მაგალითად 1 კვირა არის განსაკუთრებული მეთვალყურება და თუ ამ 1 კვირაში არიჩინა რაღაც ქართულებამ თავი, ესე იგი გამოვძვერით უხეშად რო ვთქვა მდგომარეობიდან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს კრიზისული პერიოდები ოპერაციის შემდგომ. ნებისმიერ პროცედურის დროს ეს იქნება ღია კარდიოქირურგიული ოპერაციები თუ ეს იქნება ინტერვენციული ჩარევები, რა თქმა უნდა, ყველა გასული დრო ნიშნავს იმას, რომ რისკის, ასე ვთქვათ, რისკი მცირდება, დიახ. რას გულისხმობს ზოგადად აი ეს რეაბილიტაციის პროცესი და რამდენ რთულია პაციენტისთვის, იმიტომ რომ ალბათ აქ ჩემი სუბიექტური აზრია, სამსახურში დატვირთვა ფიზიკური, აი ამ გულის ოპერაციების შემდგომ აი რაღაც გარკვეული შეზღუდვები გარდასაკვებისა თუ არსებობს. აი რიტმს დაუბრუნდე ისე, როგორც მანამდე ხო? ნაკლები შეზღუდვები აქვს პაციენტებს, როდესაც ინტერვენციით ხდება ამ პაციენტების, ასე ვთქვათ, მკურნალობა, როდესაც ღია კარდიოქირურგიული ჩარევით ხდება, რა თქმა უნდა, პაციენტებს გარკვეული შეზღუდვები მოძრაობისა, ფიზიკური დატვირთვისა აქვთ. ამავდროულად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კოლექტივი გარკვეულ ტრენინგებსაც უტარებს პაციენტის პატრონებს. აუცილებელია, რომ როდესაც პაციენტი გაეწერება, მას შესაბამისად, ანუ მისი ოჯახის წევრებმა იცოდნენ, როგორ უნდა მოეყვრან ასეთ პაციენტებს. დიდი მნიშვნელობა აქვს ამასთან. ბატონო დიმიტრი, კიდევ ერთი მაყურებელი ყავს სატელეფონო ხაზზე. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. ხო, გამარჯობათ. რამინდა გითხრათ, გაკეთებული მაქვს კონორალური შუნტირება. უკვე მე-14 წელია და ამ 14 წლის განმავლობაში სვავ მუდმივად სამლებს. ნუ ეს სტატინებს სვავ, კონკორსავ და სვავდი კარდიომაგნილს. ხო, და ამ ბოლო დროს კარდიოლოგებმა ჩემცა მას და სხვამაც გითხრეს, რომ ეს კარდიომაგნილები აღარ აცელებენ სისხლს და დაიწყეს მასიურად მასის შეცვლა და რამდენად შეესაბამება სიმართლეს და რით შეიძლება რომ შევცვალოთ კარდიომაგნილი თუ აღარ მოქმედებს ისე. არ ვიცი თუ საიდან შემოიტანეს, ვის შემოიტანა, მე მგონი ეს არის რუსეთიდან შემოტანილებია და ასე გვეუბნებიან რომ აღარ აცხელებს და სხვა წამლები რამდენი წლის წინ გაქვთ გაკეთებული ბატონო? 14. მე-14 წელი დაიწყო. 2005 წელს მას გაკეთებული, მაშინ ჯერ კიდე შვეიცარიელი და ავსტრიელი და ისრაელის ხირურგები აკეთებდნენ. ჩვენები არიან მადლობა დიდი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. ბატონის კითხვა მდგომარეობდა უფრო იმაში, რომ დაუშვათ შემოტანილია თუ არა ნამდვილად მედიკამენტი ხარისხიანი და ამ კი, და ეს კარდიომაგნიუმის მიღებაო მირჩევენო, რომ აღარ ნაკლებად ეფექტურია და სხვა ალტერნატიული მედიკამენტები უფრო ეფექტური, ვინაიდან ასეთი ხანგრძლივი მომხმარებელი ამ პრეპარატის რამდენად შეესაბამება სიმართლესო. თუ პაციენტი მით უმეტეს 14 წლის წინ არის გაკეთებული ოპერაცია, საინტერესოა ამ პაციენტს, რომ ჩვენთვის ეთქვა თვითონ როგორ გზნობს თავს, ხომ არ არის რამე სიმპტომატიკა, რომელიც ადრე ოპერაციამდე ქონია. რა კვლევებს გადის, დაუშვათ რა ანალიზებს აბარებს, მარტო ის რომ დაუშვათ კარდიომაგნილზე იყოს, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ კარდიომაგნილს დალევს თუ არ დალევს, მარტო ამით არ ამოიწურება ეს საკითხი. რაც შეეხება კარდიომაგნილის მიღებას, მე ვერ გეტყვით ბატონო, ეს კარდიომაგნილი რამდენად ამის ხარისხის კონტროლმა და ალბათ სახელმწიფომ უნდა თქვას ეს რამდენად. ზოგადად ბატონ დიმიტრი, აი იცის ალბათ ჩვევია ორგანიზმს გარკვეული მედიკამენტების მათ შემგუებლობა, ხო? ან დოზების მომატებაც არის ყოველთვის გამოსავალი. ხო,
ხო, რაღაცა იმუშავებს ხოლმე იმუნიტეტის ორგანიზმი და აი აღარ მოქმედებს წამალი. შეიძლება ესეთი ფაქტის წინაშე დადგეს, იმიტომ რომ შესაძლოა ზუსტად ეს შემთხვევა იყო ამ ბატონის. შეიძლება მაგ კონტექსტის იკითხა ბატონმა, მე რამდენადაც გავიგე წერა, თქვა რომ ვიღაცამ უთხრა რომ მას რომ ის აღარ არის წამალი და სხვა წამალი შემოიტანეს და აღარ მოქმედებს. რაზეც ახლა ნამდვილად კითხვაზე პასუხს ვერ გავცემ. რაც შეეხება მედიკამენტების ასე ვთქვათ მიჩვევას ორგანიზმისას, ასე თქვენ გულისხმობთ, ნამდვილად არის ასე, შეიძლება რაღაცა პერიოდის განმავლობაში პაციენტი იღებდეს ან ჰიპერტენზიულ წამლებს, გარკვეული ჯგუფის პრეპარატებს და გარკვეული, ასე ვთქვათ, შეგუება გამოიწვიოს და ის ეფექტი დაკარგოს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ წამალი ხარესხით გაფუჭდა. მართლაც შეიძლება იყოს ის, რომ აღარ მოქმედებს ისე ეფექტურად, როგორც მოქმედდა. ამიტომ არის რომ პაციენტი მედიკამენტის დანიშნვიდან რაღაცა პერიოდების განმავლობაში უნდა აუცილებლად გადიოდეს კონტროლს. ექიმს უნდა გქონდეს ეს ინფორმაცია. თუ ექიმი ჩათვლის, რომ რაღაც შესაძლოა მედიკამენტი ან დოზაა შესამცირებელი, ან გასაზრდელი, ეს ექიმის გადასაწყვეტია. გასაგებია, კიდევ ერთ ზარს უპასუხოთ ბატონ დიმიტრი. საღამოშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ისა 15 წლის წინ მქონდა არითმია. დიახ. ხოდა გულის კარდიოეხოსკოპია გადავიღე და მითხრეს რომ აორტის სისტოლური არითმია გაქვს. მე ისა ლევტი კარდიომაგნიუმს და რაღაცა ვიგზერი რომ ცუდად კი არა, მაგრამ რაღაცა ვიგზერი ესე იგი რომ არ მოქმედებდა ლამაზად. ხოდა აი რას მიჩევდით თქვენ? უკაცრავად ბატონო, როგორი არითმია გქონდათ? არითმია მქონდათ გული წუთში ხანდახან გაჩერდებოდა და მე ისევ ამოძრავდებოდა, მაგრამ მე სულ თქვით მოძრაობებს ვაკეთებდი ასწავლებს. სულ თქვით არ ვისუფთავდი და მე უცებ რომ ავისუფთავდა და დავაფიქრებდი გაცრავად, მე უკვე ქრებოდა ეს არითმია. ხოდა 15 წელია მქონდა, ახლა გამიქრა უკვე აღარ მაქვს. ვიჩიეს ესა ეს მაგნიოკარდიუმი რომ აქვს და იმან უფრო სულად გამხატა და გადავანებე თავს. მადლობა ზარისთვის. მოკლედ ძალიან აქტუალური პრეპარატია ეს. ურეცეპტოდ გაიცემა ბატონ დიმიტრი? ეს შეიძლება. ურეცეპტოდ გაიცემა, თუმცა არითმიასთან არანაირი კავშირი არ აქვს ამ მედიკამენტს. არ მგონია რომ ექიმს ერჩია ბატონისთვის რომ ანტიარითმული საშუალება და ამიტომ მიიღოს კარდიომაგნიუმი. რაც შეეხება იმას რომ დაუშვათ 15 წლის წინ მქონდა არითმია ბატონს და თუ ნამდვილად ეხლაც არ აქვს, მაშინ სანერვიულს არაფერი არ ქონია ბატონს. უბრალოდ ამბობს რომ ეს ამ პრეპარატის მიღების შემდეგ უფრო ცუდად იგრძნო თავი, ვიდრე დაეხმარა. მიღების შემდგომ ცუდად შეიძლება პაციენტმა იგრძნოს თავი, კიდევ გამეორდება ხა თუ პაციენტს აქვს ანამნეზში წყლულოვანი დაავადება, გასტრიტი, ანუ კუჭნაწლავის დაავადება თუ აქვს, შესაძლებელია რომ რაღაცა ამ მედიკამენტებიდან გამომდინარე იყოს რაღაც გამწვავების, ასე ვთქვათ, ეპიზოდები. ანტიარითმული არ არის ეს მედიკამენტი, ამიტომ მას არითმიასთან რაღაცას ის ვერ შეუძლია. თუმცა სწორი კონსულტაციისთვის ალბათ მაინც ვიზიტი იქნება და უფრო უპრიანი. ჯობია სწორად იყოს დანიშნული, რომ წამალმაც მის შედეგი, ასე ვთქვათ, მიუტანოს პაციენტს. დასასრულისკენ რო წავიდეთ ბატონ დიმიტრის, რამდენიმე წუთი რჩება საერთო დროის გასვლამდე, მე მინდა პრევენციაზე და პროფილაქტიკაზე გკითხოთ. რა შეიძლება ადამიანმა გააკეთოს იმისთვის, რომ აირიდოს თავიდან გულის ესა თუ ის პათოლოგია, იშემიური ამ შემთხვევაში, ვინაიდან დღეს იშემიურ დაავადებებზე გქონდა. პრევენციისთვის, რა თქმა უნდა, ის რჩევები, რომელიც ხშირად გვესმის უკვე თქვენი გადაცემებიდანაც და არა ზოგადად რჩევები არის ექიმიდან და ყველა საკითხი ეხება ჯანსაღი წესის ცხოვრების დანერგვას. ეს აუცილებელია, რაც უფრო ადრე დავიწყებთ ამას, რაც უფრო ადრეულ ასაკში დავიწყებთ ამ წესით ცხოვრებას, მით უკეთესი იქნება შესაბამის, ასე ვთქვათ, ხანგრძლივ ცხოვრებასთან და ჯანმრთელ ცხოვრებასთან არის ეს პირდაპირ კავშირში. მეტი მოძრაობა, სწორი კვება და ჯანსაღი საკვების მიღება არის უპირობოდ. ეს არის ის პირობა, რომ ჩვენ გქონდეს უპრობლემო სიბერე. ჯანმრთელობას გულისხმობ, რა თქმა უნდა. იმედია, რომ თანდათან მოვა ჩვენამდე ის კულტურაც, რომ ზოგადად ვისწავლით ჩივილების გარეშეც სპეციალისტებთან ვიზიტს და გარკვეული პროფილაქტიკური გამოკვლევების ჩატარებასაც. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დიმიტრი, რომ იყავით ჩვენი გაცემის სტუმარი. სამწუხაროდ მესმის ყურში ჩვენი მაყურებლები რეკავენ ეთერში, მაგრამ მედია სხვა დროს მოგვეცემა იმის საშუალება, რომ მათ კითხვებს გავცეთ პასუხი. ფიზიკურად 1 საათი უკვე ამოწურულია.
18 აპრილის ჩემი ექიმი დასრულებულია. დღევანდელი ეთერი გულის იშემიურ დაავადებებს, ინტერვენციულ კარდიოლოგიასა და კარდიოქირურგიას დავუთმეთ გადაცემის სტუმარი გახლდათ ჯანმრთელობის ცენტრ მედინას კარდიოინტერვენციონისტი დიმიტრი მარგველაშვილის სტუმართან ერთად ბოლო 1 საათის განმავლობაში პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე ვმუშაობდი. ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით. ნახვამდის.